Christianobis Cinashi arsebuli gamoțoebebi, traditsiuli ojaxis paseulobebis, surogatsia da khelovnuri ganaqopiereba, aseve seksualuri umtsiresobebi da mati uplebebi. Ez is dziritadi temebia, romelzets patriarchis sashobao epistoleshi aquratqeba gamakhvilebuli. Christianobis Cinashi arsebul gamoțoebze saobrisas Ilia Meore atsxadebs rom, tanamedrove epoka amkhriv mega gamoțoebit gamoircheva. Qola droshi ქრისტიანობას თავისი გამომწვევები ჰქონდა, მაგრამ თანამედროვე პოსტმოდერნისტული ეპოქა გამორჩეულია მეგაგამოწვევებით. შენს უფლებას არ შეულახავ, შენს ჩემი უფლებები არ შელახო. დაახლოებით ასეთია ის აზროვნება, რომლის დამკვიდრების ცელობაც არის დღეს. ქრისტიანული პრინციპია, მე პატივს ვცემ შენი არჩევნის უფლებას, მაგრამ არა შენს ნებისმიერ არჩევას. Qualaperi neba dartulia, magram qualaperi rodia sargo. Ise dasxom tsxadia archonis tavisopleva mashina aghirebuli, rodesats mas ertmenetsgan gansxvebul paseuloba shoris aketi. Საშობაო ეპისტოლეში ტრადიციული შეხედულებების აღზრდისა და ზნეობის წინააღმდეგ მიმართულ ბრძოლაზე საუბრისას ილია მეორე უმცირესობებისთვის მინიჭებულ უფლებებზეც საუბრობს და სამწუხაროდ უწოდებს იმ ფაქტს, რომ უმცირესობათა ჯგუფები, რომლებიც ქრისტიანობისადმი მკვეთრად უარყოფითი იდეებით გამოირჩევიან, ჰუმანიზმის აღიარებულ წარმომადგენლებად სახელდებიან. დიდად სამწუხაროა, რომ უმცირესობათა ჯგუფები, რომლებიც ქრისტიანობისადმი მკვეთრად უარყოფითი იდეებით გამოირჩევიან, ჰუმანიზმის აღიარებულ წარმომადგენლად სახელდებიან. პრივილეგიები, რეკლამა, მათზე მუშაობს მასმედია, დაცულნი არიან სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, მათი მიზნების განხორციელებისთვის ხდება კანონმდებლობის შეცვლა და სხვა. ხოლო ვინც ეწინააღმდეგება მათ პრინციპებს, განსაკუთრებით ეკლესია, დისკრედიტირების ნიაღვარში ექცევა, საზოგადოებაში კი მთავარი დარტყმის ობიექტი ოჯახია. საქართველოს ეკლესია მიესალმება ევროკავშირის პოზიციას იმის შესახებ, რომ ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება არ წარმოადგენს ევროკავშირის სრულუფლებიან წევრად ჩვენი ქვეყნის გახდომის წინაპირობას. Ილია მეორე, რომელიც სექსუალური უმცირესობების ურთიერთობების, ქალისა და მამაკაცის ქორწინებასთან გათანაბრების და ერთსქესიანი წყვილებისთვის ბავშვის შვილად დაყვანის უფლების მინიჭების საშიშროებას კრიზისის მთავარ გამოვლინებად აფასებს, ტრადიციული ოჯახის ღირებულებებზეც საუბრობს. საშობაო ეპისტოლეში ვრცლადაა საუბარი ცოლისა და ქმრის უფლებამოვალეობებისა და ოჯახში იერარქიის დაცვის აუცილებლობაზე. პატრიარქი ოჯახური ფასეულობების, მერკანტილურ ინტერესებით ჩანაცვლების შედეგებზეც ამახვილებს. Კრიზისის მთავარ გამოვლინებას სექსუალური უმცირესობების ურთიერთობების ქალისა და მამაკაცის ქორწინებასთან გათანაბრებას, ერთსქესიანი წყვილებისათვის ბავშვის შვილად დაყვანის უფლებას მიან მინიჭების საშუალება წარმოადგენს. ასეთი კანონი ქორწინების მთელ აზრს აუკუღმართებს და ბავშვსაც ფაქტიურად ნივთად აქცევს, რომლის ფლობაც ყველას შეუძლია. საერთოდ ოჯახი არის ერის, სახელმწიფო, საზოგადოების მთავარი ქვაკუთხედი. იგი პატარა სახელმწიფოა, ქრისტიანული გაგებით კი მცირე ეკლესია. ოჯახში მეუღლეები ერთმანეთს სურვილით უნდა ემსახურონ, თუმცა იერარქია ყოველთვის უნდა იყოს დაცული. ის, რომ მამაკაცი თავია ოჯახისა, არ ნიშნავს მის ბატონობას, არამედ მის სხელშეწირულ მსახურებას, მის პასუხისმგებლობას ცოლისა და შვილებისადმი. ამართლებს თუ არა მიზანი საშუალებას და რამდენად მორალური და მისაღებია სარგებლობა იმით, რაც ტექნოლოგიურად მიღწევადია. ამ კითხვებს უწმინდესი საშობაო ეპისტოლეში თავადვე პასუხობს და ხელოვნურ განაყოფიერებასა და სუროგაციას მძიმე ეთიკურ საკითხებად მოიხსენიებს. ხელოვნური განაყოფიერება, სინჯარაში ჩასახული ბავშვები, სუროგატი დედები, გენების შერწყმა, კლონირება და ასე შემდეგ. ჰუმანისტები მხარს უჭერენ აბორტს, ევთანაზიას და თვითმკვლელობას. ამასთან მათთვის მეცნიერული პროგრესი აბსოლუტიზირებულია და მიიჩნევენ, რომ მისი გაკეთება შესაძლებელია, უნდა გაკეთდეს. ეს ეთიკური სოფიზმია, რადგან ის, რაც ტექნოლოგიურად მიღწევადია, ყველაფერი როდია მორალური და სასარგებლო. არც ყველა მიზანია კარგი და არც ყველა საშუალებაა მისაღები, თუნდაც კარგი მიზნისათვის. განა შეიძლება ბედნიერი იყოს ის ოჯახი, სადაც აბორტი კეთდება და უსუსური პატარა არსებების უხთოდ დაჩეხელი სხეულების აჩრილები დადია. და როგორი საშინელებაა იმის წარმოდგენაც კი, რომ ყოველ წელს
არაოფიციალური მონაცემებით მილიონამდე აბორტი კეთდება საქართველოში და ამის შემჩნეველი ჯერჯერობით არავინ არის. შეიძლება ოჯახი იყოს ბედნიერი, სადაც სუროგატი დედის მიერ დაბადებული ბავშვი იზრდება, ეს პატარა ხომ თავიდანვე გაწირეს უსიყვარულობისათვის, მიუსაფრობისა და მარტოობისათვის. იგი კეთილ დღეობაშიც კი რომ გაიზარდოს, მუსლაკოფნის პერიოდის ამ სიმძიმეს ვერაფრით შეცვლის და ეს აუცილებლად იჩენს თავს ზრდასრულ ასაკში. პრობლემატური იქნებიან ის ბავშვებიც, რომლებიც ხელოვნური განაყოფიერებით დაიბადნენ და მათი სიცოცხლე მრავალი ემბრიონის განადგურების შედეგად განვითარდა. Problemებზე საუბრისას პატრიარქი ქვეყნის გადარჩენის გარანტად ტრადიციულ ოჯახებს ასახელებს, რომლებიც მისი თქმით ჯერ კიდევ არსებობენ. ეპისტოლეში ილია მეორე სამშობლოში და მის ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ქართულ ოჯახებს, ასევე სხვა ეროვნების წარმომადგენლებს ლოცავს და მრავალშვილიანობის სიკეთეზე საუბრობს. უწმინდესის გადაწყვეტილებით ის წყვილები, რომლებსაც 4-ან მეტი შვილი ყავთ, სპეციალური სიგელებით დაჯილდოვდებიან.